სანამ მუშაობას დავიწყებთ და დავიწყებთ იმაზე ფიქრს და ჩვენი უფლებების დაცვას, როგორც დასაქმებულები ან დამსაქმებლები, მანამდე მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ დასაქმებულები, მოუძებნოთ სამსახური და სწორედ ამასთან დაკავშირებით გააკეთეს კვლევა. ინსორსი არის ის კვლევითი ჯგუფი, რომელმაც გამოიკვლია ეს თემა, სამსახურის მაძიებლები, როგორ ახდენენ, როგორ ეძებენ სამსახურს და როგორ ახდენენ საკუთარი თავის პრეზენტირებას და თვით რეალიზებას, როგორც პოტენციური დასაქმების მსურველები. აი ეს კვლევა გამოქვეყნდა მარკეტერჯიზე. შეგვიძლია ვაჩვენოთ და უფრო დეტალურადაც ავხსნი. სადღაც 64% არის დასაქმებული, ხოლო 89% აქვს სამუშაო გამოცდილება. სადღაც 29% არ აქვს ანაზღაურება საერთოდ, დაახლოებით 27% აქვს 1000 ლარამდე ხელფასი, ხოლო 18% აქვს 1000-დან 2000 ლარამდე დაახლოებით ხელფასი, ხოლო 13% 2000 ლარიდან სადღაც 4000 ლარამდე, ანუ უფრო და უფრო მცირდება იმ ადამიანთა ხელფასი. ვერ ის ამ ჩვენ თვითონ ვერ ვაჩვენებთ ვერც, იმიტომ რომ რეკლამით ასე და შეგვიძლია თვითონ ფოტოს დავაკლიკოთ და რაღაცა ეს რეკლამა, რომელიც არ გვინდა რომ ვაჩვენოთ კანონიდან გამომდინარე, შეგვიძლია მხოლოდ გვერდი მივცეთ. რაც შეეხება იმას, თუ რა კონტაქტებს იყენებენ, თუ რა კონტაქტებს იყენებენ ადამიანები, ვისაც დასაქმება სურთ, 75% ამბობს, რომ იყენებს პირად კონტაქტებს, ანუ მეგობრებს, ნაცნობებს, ყოფილ თანამშრომლებს და ხელმძღვანელებს. ვაკანსიების ვებგვერდს იყენებს დაახლოებით 53%, ხოლო LinkedIn-ს იყენებს დაახლოებით 18% დასაქმების მსურველები. ეხლა რაც შეეხება ზოგადად სოციალურ ქსელებს, ეს LinkedIn და Facebook-ი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი პლატფორმა იმისათვის, რომ საკუთარი თავის საქმიანობის, სადმუშაო ფრასაკეთებ, მანამდე სადმუშაობდი, ამ ყველაფრის წარმოდგენა, ანუ მოახდინო. დაახლოებით 36 და 33% არის ის ადამიანები, რომლებიც აი ამ სოციალურ ქსელებს იყენებს, ხოლო 31% საერთოდ უარს ამბობს სოციალური ქსელების გამოყენებაზე. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელმაც ჩემი ყურადღება მიიქცია, არის ის, რომ სოციალურ ქსელებს ბევრად უფრო აქტიურად იყენებენ ქალები. აღმოჩნდა, რომ 60 უძველესი ჭეშმარიტება 60-85% იყენებს, 60-85% Facebook-ს და LinkedIn-ს იყენებს ქალების უმრავლესობა. ეხლა რაც შეეხება განათლებას, ძირითადად საქართველოში, როგორც ვიცით, თითქმის ყველას აქვს განათლება მიღებული, უმაღლესი განათლება. დაახლოებით 13% აქვს არასრული უმაღლესი განათლება, ხოლო 32% აქვს ბაკალავრის და 27% აქვს მაგისტრის ხარისხი. და ყველაზე ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი კიდე რაც იყო აქ, ის არის, რომ მოღვაწეობის სფერო ძირითადად ორ სფეროში ნაწილდება, ეს არის ფინანსური ინსტიტუტები და მეორე მომსახურების სფერო, პრინციპში ეს არის ყველაზე ისეთი გავრცელებული სფეროები, სადაც ძირითადად ხდება ადამიანების დასაქმება. აი მოკლედ ეს არის ძირითადი ის სურათი, რასაც წარმოადგენს საქართველოში არსებული რეალობა იმასთან დაკავშირებით. თუმცა მე მაინც მგონია, რომ ეს კვლევა ცოტა სპეციფიურ მომხმარებელს შორის ჩატარდა და ზოგად სურათს არასახავს, იმიტომ რომ მაგალითად LinkedIn-ის მომხმარებელი ესეთი მაღალი პროცენტი არ უნდა იყოს. საქართველოში ნაკლებია, მე მგონია, რომ რაღაც კონკრეტულ ასაკობრივ კატეგორიას და შედარებით აქტიურ ადამიანებს შორის არის. ეს უკვე ტრადიცია, ესეთი კვლევების უნდობლობა საქართველოში ტრადიცია. თუმცა რიცხვი, მოდი დაუჯეროთ უბრალოდ ტენდენციები ხომ ჩანს უბრალოდ. საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვი, დაახლოებით 2000-მდე ადამიანი არის გამოკითხული და პრინციპში ამ არის პატარა რიცხვი, მცირე რიცხვი ნამდვილად არ არის. აქედან გამომდინარე, ნუ ყოველ შემთხვევაში ყველა ძალიან კარგად ჩანს ტენდენციები დღეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე იმისათვის, რომ დაიგეგმოს უფრო ხანგრძლივ პერიოდში, ვთქვათ, რომელი ტიპის სამსახურების სამუშაოები იქნება მომავალში და ასეთი მონაცემები აუცილებლად საჭიროა.